გამარჯობა, მე ვარ ლიზი ძნელაძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დამთავრებელი კურსის სტუდენტი. მე ვსაუბრობ იმ სტუდენტების სახელით, რომლებსაც აქვთ რეალურად სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები, რომლებიც შეეჯახნენ უამრავ უსამართლობას უნივერსიტეტის მხრიდან. პირველ რიგში მინდა შევეხო აი პანდემიის პერიოდში დაწყებულ პრობლემებს, როდესაც საქართველოს აღმოჩნდა ამ ეკონომიკურ სიდუხჭირეში, მასობრივად მუშევარი დარჩა ოჯახების რაღაც გარკვეული რაოდენობა და მათ შორის იყვნენ სტუდენტებიც, რომლებიც დარჩნენ სამსახურის გარეშე. მანამდეც მათ უწევდათ რაღაც ძალიან ძიმე პირობებში მუშაობა დაბალ ანაზღაურებაზე და ამის გარეშეც დარჩნენ. რეალურად აქ მუშაობდნენ იმის გამო, რომ გადაიხადათ ელემენტარული სწავლის გადასახადი და ჰქონოდათ საკვები. ამის გარეშე დარჩნენ და ოდესაც უნივერსიტეტმა გამოაცხადა ონლაინ სწავლება, იძულებული გახდნენ, რომ წასულიყვნენ რეგიონებში და მორგებოდნენ ამ ონლაინ რეჟიმს. პანდემიის შუა პერიოდში უნივერსიტეტი დაგვპირდა, რომ გააგრძელებდა საუდიტორიო სწავლებას. და სტუდენტები, რომლებიც აი ენდობოდნენ უნივერსიტეტის გადაწყვეტილებას, წავიდნენ თბილისში, იქირავეს ბინა, ორი თვის ქირა გადაიხადეს და აღმოჩნდა ისე, რომ სანამ სწავლა დაიწყებოდა, ერთი კვირით ადრე უნივერსიტეტმა განაცხადა, რომ ვიცით რა, ჩვენ ისე ონლაინ ვრჩებით, იმიტომ რომ არ გვაქვს რესურსი, რომ ამ ყველაფერს მოვერგოთ. და ისინი იზოლებული გახდნენ, ისევ დაბრუნებული იყვნენ რეგიონებში და ფაქტობრივად ის ორი თვის გადახდილი ქირა გადაყარეს წყალში, გადააყრევინეს უბრალოდ. უნივერსიტეტმა ესეთი მიზეზი გვითხრა, რატომაც იწყებდა სწავლებას. ეს იყო პირველი რიგში, რომ პანდემია დასრულდა და მეორე იყო ის, რომ ჩვენ გვინდა, რომ სტუდენტებს მიცოთ განათლების მაღალი ხარისხი. სტუდენტებს შემდეგ გაუჩნდა პროტესტი იმისა, რომ თუ მხოლოდ საუდიტორიო სწავლებისას ვიღებთ განათლების მაღალ ხარისხს, მაშინ ონლაინ სწავლებისას რატო გვახდევინებდით ამხელა გადასახადს? ესეც იყო. პანდემიის ფონს დაემთხვა ისიც, რომ უნივერსიტეტმა კვლავ, რა თქმა უნდა, კვლავ მოითხოვა, რომ საუდიტორიო სწავლება უნდა განვაახლოთ და შემდეგ რამდენიმე დღეში დაიწყო რუსეთის ომი უკრაინაში, რაც პირდაპირ კავშირშია რუსების მასობრივ ჩამოსახლებასთან და ბინების ფასების გაზრდასთან. თუ სტუდენტი აქამდე გადაიხდიდა 500-600 ლარს ბინის ქირაში, ახლა მას უჯდება რაღაც 400-500-600 დოლარი. დავინახეთ ირგვლივ, რომ ყველა უნივერსიტეტი თითქმის ჰიბრიდულ რეჟიმზე გადავიდა, ან აირჩიეს ონლაინ და უსტუდენტებს დაუდგნენ გვერდით და თესეულსგან მსგავსი განცხადებები არის მოდა. ამის შემდეგ წამოვიდა პროტესტი, ვითხოვდით ჰიბრიდულ სწავლებას და უნივერსიტეტმა ასეთი რამ გვითხრა, რომ რესურსი არ გვაქვს. რეალურად უნივერსიტეტს რესურსი აქვს ამის და აქვს იმის რესურსიც, რომ ის სტუდენტური საცხოვრებელი, რომელიც ფაქტობრივად დანგრეულია და სტუდენტებს, რა ვიცი, ძალიან ძიმე მდგომარეობაში უწევთ იქ ცხოვრება, იმის რესურსიც აქვთ, რომ ელემენტარული რაღაც შეესწორებინათ იქ და ესეთ მდგომარეობაში მათი სტუდენტები არ აღმოეჩინათ. სტუდენტები დააყენეს არჩევანის წინაში, ან რამენერად უნდა შეეგუ ამ პრობლემას, ქუჩაში უნდა დაიძინო, ან დარჩე სწავლის მიღმა. და ბევრი სტუდენტი ძულებული ხდება, რომ სწავლაზე უარი თქვან. და ამის გამო ჩვენ სტუდენტები ვითხოვთ ჰიბრიდულ სწავლებას, რომ რამენერად ყველას ჰქონდეს განათლების უფლება. ის ათასობით სტუდენტი, რომელიც განათლების მიღმა რჩება და საერთოდ აკადემიურ საღებას აპირებენ, აი იმაზე რას ფიქრობენ, აი არ ვიცი, არც რაღაც დაგეგმეს თითქოს, რომ სტუდქალაქს გარემოტებენ, რაღაცებს მოაწესრიგებენ, მაგრამ ამის შესახებაც არაფერი, ამის შესახებ არაფერი არის მის საერთოდ, ან არნაირი რეაგირება არ აქვთ. სტუდქალაქებს რაც შეეხებათ, ოდესაც რეგისტრაცია გამოცხადა, დარეგისტრირდა ძალიან ბევრი სტუდენტი, განაცხადი შეიტანეს ბევრმა სტუდენტმა და მათ თქვეს ასეთი რამ, რომ სპეციალურად, თითქოს სპეციალურად დაწერა სტუდენტებმა და იმაზე ნაკლები არის, ვიდრე განცხადება, იმაზე ნაკლები სტუდენტია, ვიდრე განცხადება შემოვიდა, რაც რეალურად სისურელია, იმიტომ რომ მეც სვესწრები იმ ჯგუფში ვარ, სადაც ბავშვები წერენ თავიანთ პრობლემების შესახებ და თითქმის ყველა მისაც პრობლემა აქვს გააგზავნა. და რეალურად იმაზე მეტნი არიან, ვიდრე მათ გონიათ, რომ რაღაც 200-მდე სტუდენტი არის, რომელსაც რაღაც პრობლემა აქვს ამ ხრივ, არა, რეალურად არის, რა ვიცი, 1000-ობით სტუდენტი, რომელსაც ამ ხრივ პრობლემა აქვს და უბრალოდ არ შეუძლია რომ გაძრებულ ბინებში გადაიხადონ ეს თანხა. ჩვენ პროტესტი გვიჩნდება იმ მხრივ, რომ თუ უნივერსიტეტი არ ითვალისწინებს სტუდენტებს და უნივერსიტეტის სტუდენტი არ არის პრიორიტეტი, მაშინ სად მიდის ჩვენი გადასახადი, რას ხმარდება, ვინ იყენებს, ანუ ამის შესახებ ინფორმაცია ფაქტობრივად არ გვაქვს. უნივერსიტეტი ჩემი აზრით უნდა იყოს სამართლიანი, არ უნდა არღვევდეს სტუდენტების უფლებას.
ორივე მხარე უნდა იქნას გათვალისწინებული, ვისაც აუდიტორიაში უნდა სწავლა, ვისაც ონლაინ უნდა სწავლა, ახლა რომ მიეცეთ მათ განათლების საშუალება, თუნდაც ერთი სტუდენტი, რომელიც დარჩება სწავლის მიღმა, იქნება, რა ვიცი, აი სტრესთან ასოცირდება, დაინახოს მის თანაკურსელებს, რომლებიც სწავლობენ, ამთავრებენ უნივერსიტეტს და იღებენ დიპლომს და აი ვფიქრობ, რომ მათთვის ეს იქნება სტრესული და მგონია, რომ ზოგადად არავინ არ უნდა დაიჩაგროს ამ ხრივ და ყველას უნდა მიეცეს იმის უფლება, რომ დაამთავროს უნივერსიტეტი და მიიღოს განათლება.